მოდი, მოსული ხარ, მოდი. მოდი, ჩამოხვედი, უკვე ჩამოხვედი, აქა ხარ. მოდი, გეღობა, კაია. კაია, всё, ჩააქრე, კაია. კაია, კაი მაშინაა, კაია რა. კაია. აი ეს ხუდა გამომართვი რა. არა, შენ ფულს გამოგართმევ ეხლა, როგორ გეკადრება, არა. გამომართვი რა ორ წუთში. არა, შენ ფულს როგორ გამოგართმევ ეხლა. ორ წუთში მოვალ რა, ხო. ხო. ორ წუთში კი არა. ეგრე მეუბნება ყველა. ორ წუთში მოვალ. ვახო? მიდი ამოწერე, ამოარტყი. ორ წუთში. ო, გაგრას? ნომერი ჩაიწერე. ფხა. მომინდომა აქ, ა? გაჩერება ისწავლე ჯერა და. წინა ნეკლია. ორ წუთში მოვალ. 7 7 7. ხა 7 7 7 რა მარკაა ეს? ხა შეკრულია. რენოა თუ რა არის? რაც არის, რა ვიცი რა. შესტი არ არის კაცო. ლევან კოტური ხო გამოიძახე? კი, რაც ხო, რამდენ ხანში მოვალ? ორ დღეში, რამდენ ხანში მოდის ხომ რა? არ შვები შენ როგორ ახ? ეხლა ხო იცი ეს საერთოდ ესე კეთდება. მეორე ვარიანტი არის ეუბნები რა, ესე რა ქვია, უკაცრავ სიმაღლის ხო არ გეშინიათ რა. თუ გეუბნება არ არის პრობლემა, ეგრევე წეւ თავის მგზავრი მბრძოლიანად ზევით. მიგაქვს მერე საჯარიმოზე იქ. აი რა აიწყე ცხოვრება რა შენს რა. კაია რომ დავიწყეთ ბიჭო აქ მუშაობა რას ქვია მე ეხლა სიტი პარკმა ცოლი მომაყვანე რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? ოჯახი წავწიე წინ კაცო. 8 წელიწადი დავსდევდი, 8 წელიწადი ესე იგი ჩემ ცოლს რა და ბოლოს რო აღანაირად აღარ მომყვებოდა, გავეკიდე ევაკუატორით, სადაც გააჩერა, გადმოსვლაც არ ვაცალე, ეგრევე ავწიე ჰაერში. მაიგო? აწეულია დღემდე ბოლომდე. აი, აი, ეხლა მე თვითონ. მაიკო ჯიგარია რა. მაიკო ჯიგარია, კი. ხო, ეს რა მარკა, ხო? ამოწერე ბოლომდე მიაკარ თუ არა გაქვს მოგცემ. რა მოხდა ეხლა რა? გუშინ წაიყვანეს ისა რა ქვია გოგო. გაჩერებაზე იდგა რა. მოკლე გაბით რაღაცა არ მოეწონეთ ხო არასწორად იდგა გამიგე. წაიყვანა ევაკუატორმა აიტაცა ჰაერში ხო და ბოლოს მშობლები მიცვივნენ რაღაცა აქეთ იქით აქეთ იქით და გოგო მორჩებიო. მიყვარსო? მიყვარსო რა. რჩებიო და დარჩა საჯარიმოზე რა. ეგეთ ამბავშია რა. თქვენ გენა გამარჯობა, თქვენ გენაცვალეთ. გამარჯობა, გენაცვალეთ. პაპი ხართ, ხო? კი, გენაცვალეთ. აი როგორ მიყვარხართ, მთელი ოჯახს გვიყვარხართ, ბავშვები ისევ. ძლივს როგორც იქნა კაცო დაგვაფასე. მე რო არ იყო წესრიგი არ იქნება ქალაქში. რას დაბა აბა რა. თქვენ გენაცვალეთ რა. რა მინდა იცი რო გთხოვოთ? მანქანა დავაყენე. მანქანა დავაყენე და მაღაზიაში შევალ ორ წუთში გამოვალ, ყბელს ვიყიდი რაღაცას გამოვალ ორ წუთში. რა მანქანა? ხო, ოპელ ასტრა რა. სად აყენია? აქვე აყენია. აბა რა უკვე ასეულს მათ კაცო რა ხალხი ხართ რა ვერ უცებ ხდება, უცებ, უცებ. უცებ ხარ რა არის ახლა დაუხნას შუსტრები ვარ, შუსტრები. ესეც მაგარია რა, იყიდე შეგაიკაცო კამაზით, ჩემმა მეზობელმა იყიდა კამაზი, დაისვენა ესე იგი და სადაც გინდა აყენებს რა. კარგია კაცო. კამაზს ვინ წაიყვანს? ეხლა ზივი მინდა ვიყიდო იაფად ბიჭო, ჩვენ მარტო ეს ერთი ევაკუატორი გვყავს? არა, ჩვენ მყავს კაცო. ორი დღეს არის გამოსული, მესამე ეხლა გამოდის და მეოთხეთი მე რა ვიცი ეხლა უფროსმა რაც თქვა ისაო. ბედუქიძეს აკატავებენ მაგით ასე ინებენ მეოთხეთი. ხო. აი ხო და რა ვიცი. რა გამიკეთე შვილო? რა რა გაგიკეთე ქალბატონო, ჩემი მანქანა არ არის. როგორ გაპატიოთ დედა ეხლა? რა გინდა ქალბატონო? რა უყავი ჩემი მოიწიე წინ ერთ რა ხდება? მანქანა სად წაიღეთ? დაილაპარაკე რა. სად წაიღეთ ამიხსენი? ვერ გაპატიებ ვერც ერთ ვარიანტში რა. რა მანქანა წავიღეთ კაცო? მანქანა იდგა აქ და წავიდა სად რომელი რომელი და ოპელ ასტრა. რა? გამაგებინე სად წავიდა? არ წაგვიყვანია ქალბატონო, დაწნართ არ გამაგებინე აქედან ფეხს არ მოვიცვლი, მითხარი სად წავიდა? ხო არ გაჟუჟუნებთ ქალბატონო, არ წაგვიყვანია არა არ ოპელ ასტრა არაფერი. მე მაჟუჟუნებს დედა, ესე იგი აბა რატომ გავიხართ კაცო, ვერ გავიგე რა, რაშია საქმე? არ წაგიყვანია ესე? არ წაგვიყვანია ქალბატონო, დაწნარდით, დამშვიდეთ. სად არის? აქ არის? აქ არის სადღაც იქნება, დამშვიდით ქალბატონო. კაი, დამშვიდით, ნუ ნერვიულობთ. ქალბატონი ხართ, არ შეიძლება ნერვიულობა, ვიცი რომ ქალბატონი ვარ. დაწნარდით ქალბატონო. დაწნარებული ვარ, ესეთი ხმა მაქვს დედა, უბრალოდ რა მოგივიდა კაცო. დამშვიდებული ვარ. გაიხარე დედა, გაიხარე. რამდენს ცხელ ამაში რა? არ ვიცი რა, არ ვიცი რა. ეს კიდე მოვიდა. გამარჯობა, არ გეკუთვნით. მაგრამ მოგესალმებით მაინც. მაინც ხო ხედი შენ, ა? ხო ჩამომართვით, ჩემი ტაქსი. დიახ. ხო ჩამომართვით, ვერ ვტაქსაობ ბიჭო. ცოდო ვარ, მე ვერ ვიტაქსაობ. აი კლიენტი. თუ არ მიზის. საით ქალბატონო? საბურთალოზე როგორც გითხარით. ოღონდ ძალიან ჩქარა არიეროთ რა მეშინია სიჩქარე. რა დამაგრია? ესე წადი, ესე წადი, კი. შეუბედურო შენა. გაუბედურდა ხალხი ახლა გეტყვი რა. რა აზრი აქვს? მოვა დაგიყენებს ისე უაზროდ რა. ადამიანს ხო არ გაიტაცებ ბოლო-ბოლო. ბიჭო, რამდენი უკმაყოფილო დადის გადარეული. უამრავი. აღარ შემიძლია ბიჭო, ღამე რო ვიძინებ. ხო. ღამე რო ვიძინებ, შენ ღამე იძინებ? არა, ეხ თუ სახლში ვარ, ღამეც არა, ვიძინებ. მეც ღამე ვიძინებ, რა დამთხვევა, მაგრამ პრინციპში აბა რა დღე მუშაობ, კაი ადამიანი ხარ. კაი, რაღაც შეგაწყვეტი რაღაცას ყვებოდი და. ხო და რას გეუბნებოდი? ღამე რო ვიძინებ. ხო. ხო ისე ღამე ვიძინებ. ხო. ხო და ღამე რო ვიძინებ, ესე იგი ეს წაყვანილი მანქანების არ ვიცი, წაყვანილი მანქანები მელანდება თვალწინ რა. ბიჭო, უარეს გეტყვი, მაგალითად გუშინ ისეთ საშინელი სიზმარი ვნახე. ესე იგი თეთრი ევაკუატორი, აი ესე იდგა გვირაბთან და ჩემ მანქანას ეძახოდა მოდი, მოდიო, მოდი. მოდი, მოდი, ესე ოფში გატურულმა გავიღიდე რა. არ დამთავრდება ეგ ამბავი კარგად ჩემო ძმა. არ ვიცი რა, ძალიან ისე გავიღიდე რა. მოვიდა კიდე დაელაპარაკე რა. ზდაროვა? ზდაროვა ძმა. კაი ბიჭის ტრაილერი დაიდოს ძმაო. გაიგე? ერთი მოიწი აქეთ, მოიწი, აბა აქეთ დადექი. კაი ბიჭის ტრაილერი დაიდოს თქო რო ვამბობ, გაიგე? კაი ბიჭის ტრაილერი დაიდო უკვე ევაკუატორზე და წავიდა. კაი ბიჭის ტრაილერი იმინდა მოვიდეს ეხლა აქვე დაიდოს, ბიჭო. ერთი აუხსენი რა, აუხსენი რა. კაი ბიჭის ტრაილერი აღარ არის. ვა! აღარ არის კაი ბიჭის ტრაილერი. სად არის თო? ა? სად არის? ა? სად არის და გენაცვლა ელიავაზე ჩავაბარეთ. ელიავაზე ჩააბარეთ კაი ბიჭის ტრაილერი? ხო, ელიავაზე ჩავაბარეთ კაი ბიჭის ტრაილერი. დაშლილებში. ძალიან გაიფასა სხვათა შორის. დაშალეთ? არა, დაშალეს თვითონ ყველაფერი, არაფერზე არ შეწუხდნენ. ავტომატურად ხდება რა, მიიყვან, შლიან ეგრევე. თავისებურად. უარესი ზღირსია. უარესი ბავშვი ეხლა რა უნდა ნერვიულო და ის არა ჯიჟი ხარ რა შენი ბრალია ყველაფერი რა. გითხარი ყავდეს და ითამაშოს აგვარაოს რა გინდა. ისა გაუშვი რა ბარემ რა მე ბევრი დრო აღარა გვაქვს და. გაუშვი და ისა ავიყვანოთ უკვე კაცო წავიყვანოთ რა. მოდი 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 მოდი. ხო, რომელი საჯარიმოა ეს რომლის არის? ა ჩვენის არის. ისაქელი დაუშვი რა კარგად რო. აი ეს თოკი იქით მოდებაში წავუღე. ხო. გამაუშვი, გამაუშვი, რა მბზინავს უცებ თორე მოგვადგა პატრონი. მოდი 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 მოდი. კარგია, კარგია, კარგია. კარგია. მოაბი უცებ ეხლა. ისა ბიჭო ეს მოაბი ეგ რო ვერ ამოვწერე რა, მოიცა. ე რას აკეთებ ე? რას ვაკეთებ? რას აკეთებ ე? რას ვაკეთებ? რა მიყავს? ხო, არ უნდა ვიკატაოთ ეხლა რა. რა იცი სად მიყავს? აქ აი იცი ამან უთხარი აქ კაცო. არ ვიკატავებთ და მოვალ. აი მოდი აქ ხო გითხარი რა რომ მეთქი და გავაჩერებ რა მითხარი არასწორად აღარ გაჩერებული. აი მოიცა რა არასწორად რა სად მიყავს? რა მითხარი სად მიმყავს რა გინდა? აქ არის დექი შენ წეგან რო გეუბნებოდი. მოვა არასწორად გიყერია მანქანა უყურე. მოდი აქ, აი უყურე. რას მიხსნი რა არასწორად მიყენია შენ თვითონ არ დამაყენებინე. გაიცი ერთი წუთი, აი უყურე როგორ გიყენია. აი გიყენია, აი აქ ეხლა ხო და შენ არ მეუბნებოდი რომ წამო უკან მოდი მოდი გეუბნებოდი ხო არ და აბა რა სიტი პარკის თანამშრომელი მე რა რა სიტი პარკის თანამშრომელი სტაიანში კი არა ხარ მოდი არ მეუბნებოდი ისე. სტაიანში კი თავი გაბია როგორ მწვანე რაღაც არ გესვა. რა მწვანე რაღაც შენ არ მეუბნებოდი მოდიო და რაღაც არ მოდი კაცო ეხლა ხან მოდის ვიტყვი ხან წადი მე დვიჟენია მევასება ეხლა. ისეთი კაცი ვარ ეხლა. რა ისა რა. რამოდენია გევასება, ესე ამაზე შენ არ იმარჯვებოდი რომ ძოხი გაქვს აგერ და რაღაც. ჯო ეს კანფეტია, კაცო. კანფეტია, ის არის, კანფეტია, ნეტა. აი ესე რა კანფეტ გეხვეწები ეხლა არ წაიყვანოთ მანქანა რა. ეხლა შენ ვაფშე ისეთ ადგილზე დგახარ. შეიძლება ვიღაც ხო არა ვარ, კა პირველად ხო არ ხედავ რა. არ მიყვარს ეგეთი რაღაცა და ეხლა ვინ ხარ? ნოდარ ნათაძის ნათლული ვარ ბიჭო, ვიღაცა ხო არა. წაგაწიე რა გეხვეწები. ე. მოდი არ წაიყვანოთ შენ, მოდი ეხლა. ე, გაიცა რა ეხლა, მანქანა არ წაიგან, მანქანა არ წაიყვანოთ ეგ გეუბნები შენ. ე, დაგაჭე, დაგაჭე, დაგაჭე. არ გაახურა საქმე, კაცო, წავედით ეხლა რა. ამოუწერე ეგრევე და არ გაატანო. ჩემი მანქანით წავედით. სად გიყენებ? აუ, ჩემი მანქანაც სად დამიყენებია, ბიჭო, ხო ვითხარი, მე შეიძლება მე ესე წაიყვანეს ჩემი მანქანა.